პირველად რომ დავინახე ეგ ვიდეო, აი ბოლომდე არ მჯეროდა რომ ეგ საქართველოში ხდებოდა. მეგონა რომ ამერიკის რომელიღაცა შტატში იყო ეგ ყველაფერი გადაღებული. უბრალოდ რაღაც პერიოდის შემდეგ შევამჩნიე ქართული წარწერები და რომ არ დამენახა, აი მას დავდებ ვერც მივხვდებოდი რომ ეგ ჩვენთან ხდებოდა. აი მართლა მაინტერესებს თუ რა მაღაზია იყო ან რა ფასდაკლებები ქონდათ ეგეთი. აი დასაწყისში ხალხი მაქსიმალურად ცდილობდა ეგ შევარდნას. გამიღეთ, პურზე ფასდაკლებაა, მალე გამიღეთ. ანუ რა იყო იმ მაღაზიაში ეგეთი რომ ამდენმა ხალხმა შეიკრიბა? კილო ოქრო 5 ლარად? ჯერა, მართლა მჯერა თუ ეგრე იქნებოდა. არც ვაჰეითებ მაგ ხალხს და არც დავცინი. უბრალოდ გამიკვირდა რომ მსგავსი რამ ხდებოდა ჩვენს ქვეყანაში. აი მას დავდებ დიდი ალბათობით იყო მსგავსი რამ უკვე, მაგრამ როგორც ჩანს მე არ შემხვედრია. აი ჩემი აზრით ჩვენ ევროპისკენ კი არ უნდა წავიდეთ, არამედ ამერიკისკენ. იმიტომ რომ რაღაც საერთო გვაქვს, ხო იცით? აი დაწერეთ კომენტარებში თუ მსგავს რამეში უკვე მიგიღიათ მონაწილეობა და რის გამოც იყავით ეგეც მიაყოლეთ თუ შეიძლება. ხო უნდა მექნებოდა რომ დაგვაფოლოვოთ, რომ უფრო მეტი ვიდეო იხილოთ ჩვენს არხზე. და თქვენთან ერთად იყო ჟორა, აბა მომავალ შეხვედრამდე.